დემოკრატიის ინსტიტუტის წარმომადგენელთა მიერ დასმულ კითხვებს ტურიზმის დეპარტამენტის უფროსის მოვალეობის შემსრულებელი პასუხობს და ამბობს, რომ საკადრო ცვლილებები ტურიზმის დეპარტამენტში სამსახურის უფრო ეფექტური მუშაობისთვის მოხდა. ვაშა დიასამიძის განცხადებით, რამდენიმე დღეში თანაბარ პირობებში მოხდება ახალი კადრების შერჩევა. პრიორიტეტი მიენიჭება პროფესიონალებს და მათ შორის იქნებიან ტურიზმის დეპარტამენტისა და ტურიზმის სააგენტოს ყოფილი თანამშრომლებიც. მისი განცხადებით, სეზონისთვის მზადების წინ ჩატარდა რამდენიმე თათბირი და გადაწყდა, რომ დეპარტამენტის გაძლიერებისა და შიდა სტრუქტურული სრულყოფისათვის ცვლილებები აუცილებელია, რასაც თანამშრომლებიც დაეთანხმნენ. და იმისათვის, რომ უკეთესად შევხვდეთ ტურისტულ სეზონს, ყველა თანამშრომელმა საკუთარი ინიციატივით დაწერა განცხადებები და თანაბარ პირობებში უახლოეს მომავალში მოხდება კონკურსის წესით ახალი კოლექტივის შერჩევა, რომელშიც, რა თქმა უნდა, უპირატესობა მიენიჭება პროფესიონალ კადრებს, მათ შორის იმათაც, ვინც უკვე მუშაობდა დეპარტამენტში და იქნება განსაზღვრული კრიტერიუმები, რომლის მიხედვითაც შეიქმნება უფრო ეფექტური და ახალი სეზონისთვის უფრო მზადყოფი დეპარტამენტი და ტურისტული სააგენტო.